მე ვარ მსახიობი ნინელი ჭანკვეტაძე, მეტი არანაირი რეგალიები არ გამაჩნია. რაც სკოლა დავამთავრე და ინსტიტუტში ჩავაბარე, მას მერე ვარ მსახიობი ნინელი ჭანკვეტაძე. ყველაფერი დაიწყო თეატრალური ინსტიტუტიდან, როცა შევხვდი ბატონ მიხეილ თუმანიშვილს. პრინციპში სიმართლე გითხრათ, არასოდეს არ მიოცნებია, ეს არ ყოფილა ჩემი ოცნება, რომ გამხდარიყავი მსახიობი. ძალიან პრაქტიკული მოსაზრების გამო ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში. უბრალოდ იმ პერიოდში არ იყო ბევრი რაღაც, აი ადამიანს არ შეეძლო ახალგაზრდას თავის რეალიზება რაღაც მოეხდინა და სულ ფიქრობდი რა გავაკეთო და როცა გავიგერო თეატრალურ ინსტიტუტში ყველა იმ საგნებს, რაც მე მიყვარს, ხელოვნების ისტორია, მუსიკა, ვოკალი, ყველაფერს ამას იქ ერთად სწავლობენ ადამიანები არიან ასეთი ადამიანები, ვინც ამას ყველაფერს სწავლობენ და მე ბავშვობიდან ყოველთვის ვხიბლავდა და მიყვარდა. გადავწყვიტე რომ რამენაღლება ჩავაბარებ და მე რაღაცა ბედს ვეწევი, მე რაღაც პროფესიას ავირჩევ ამასობაში. ჩემი პირველი როლი ბუნებრივია ეს იყო ინსტიტუტში. თქვენ იცით რომ იქ ნაწყვეტებსაც თამაშობენ რაღაც, მაგრამ ამას მე გამოვტოვებ, იმიტომ რომ ესეთი რომ მაყურებელი დაჯდა უკვე. კი, იქ ჩვენ ნაწყვეტებსაც გვესწრებოდნენ მასწავლებლები, პედაგოგები, მაგრამ რეალურად უკვე როლი, რომელიც მაყურებელი იყო დარბაზში, ეს იყო ბაკულას ღორები. კლდიაშვილის მიხედვით, სადაც აგრაფინა ვითამაშე და დღემდე ვთამაშობ. აი ეს არის ყველაზე, ესე ვთქვათ, საოცარი რამ, რომ ჩემი მესამე საკურსო სპექტაკლი ბატონმა მიხეილ თუმანიშვილმა გააკეთა თავის რეჟისორებთან ერთად, ცოტე ნაკაშიძესთან და ნუგზარ ბაგრატიონთან ერთად, ისინი ჩემი ჯგუფის ხელმძღვანელებიც იყვნენ ამავე დროს, პედაგოგები და აი ეს სპექტაკლი იმდენად წარმატებული აღმოჩნდა, რომ დღემდე მოდის. ეს არის მოარული აზრი, რომ ერთხელ რო ჩაყლაპავ ამ სცენის მტვერს, მერე ესე იგი მოწამლული ხარ. იცით რა, ეხლა ეს სცენის მტვერი მე გაცილებით უფრო ადრე ჩავყლაპე, როგორც ჩანს, როცა ბატონ მიხეილ თუმანიშვილს შევხვდი. და მერე უკვე აღარ მჭირდებოდა ნამდვილი მტვერის ჩაყლაპვა, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, როცა ჩვენ წარმატებაზე ვლაპარაკობთ, ბუნებრივია ჩვენი წარმატება დამოკიდებულია სხვაზეც. და ეს სხვა არის ისინი მასწავლებელი. ეხლა თუ არ ვამბობ, რომ ყველაფერი იქიდან მოდის, ზევიდან. ეს ამაზე მოვილაპარაკოთ, რომ სხვანაირად ვერ მიაღწევ წარმატებას, ეს პირველ რიგში. მაგრამ შემდეგ უკვე ის ადამიანები, ვინც შენ ცხოვრებაში ხვდებიან და შენ არჩევანს ამაგრებენ. და აი ეს სწორედ ბატონი მიხეილ თუმანიშვილი იყო და მე ყველას უსურვებდი, რომ ასეთი პედაგოგი, ასეთი მეგზური შეხვდეს გზაზე. მსახიობის პროფესია ძალიან გავს აი როგორ გითხრათ, გარდა იმისა, რომ ეხლა უკვე ასაკში ვარ ხო და ბუნებრივია, ეხლა ვერ დამაბრალებთ, რომ ძალიან, რაღაცა გამოვედი უკვე ბავშვურ ასაკიდან, მაგრამ მსახიობი მაინც ბოლომდე რჩება რაღაც ბავშვად. აი რა გაგებით ვამბობ, თუ მან დაკარგა უნარი სიხარულის, რაღაცის დანახვის და ამითი აღფრთოვანების, თუ დაკარგა უნარი აღმოჩენის, თუ დაიჯერა რომ უკვე ყველაფერი იცის, მაშინ უკვე მისი ადგილი არის იმ ადგილზე, სადაც ჯერ მე არ მინდა წასვლა, ასე ვთქვათ. ხო და აი მსახიობი ბოლომდე ინარჩუნებს აი ამ რაღაცა უშუალობს, მიუხედავად იმისა, რომ მან ძალიან კარგად იცის, რომ ეს პროფესიაა, რომ ის მთელი ცხოვრება ამ პროფესიაზე მუშაობს და ცდილობს, რომ მისი პროფესიონალიზმი ამაღლდეს და ამისთვის რაღაცა იძენს ახალ-ახალს, მაინც ბოლომდე სადღაც რჩება დიდ ბავშვად, რომელსაც აქვს აი ამ თამაშის უნარი. რომ ქონოდა ნიჭი დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი მხატვარი. იმიტომ რომ ერთი პირველი ჩემი ოცნება რაც არის, ვიქნებოდი მომღერალი, ოღონდ საოპერო მომღერალი. ეს მიუღწევარი, ამას ძალიან დიდი რაღაცა ჭირდება, ხმა პირველ რიგში და ნიჭი ზევიდან ასევე. და ძალიან მშურს ხოლმე კეთილი შურით, აი მომღერლების, იმიტომ რომ იცით რა, იქ ყველაფერის, აბსოლუტურად ყველაფრის სინთეზია და ეს ძალიან დიდი ზემოქმედება აქვს მუსიკას თავისთავად და ხმას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა უკვე ეს გამოვტოვე, ეს აღარ არსებობს და მხატვარი იმიტომ რომ იცით რა, აი რაღაცა ისეთ ცუდ მხატვარსაც კი აქვს თავისი რეალიზების საშუალება ყველასგან დამოუკიდებლად. იმიტომ რომ მსახიობობა ეს ისეთი საშინელი პროფესიაა, ყველაზე და ყველაფერზე დამოკიდებული პროფესიაა. ნინელი ჭანკვეტაძის წარმატების ფორმულა არის ის, რომ პირველ რიგში მიხვდა, რომ უნდა იყოს მსახიობი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
და მერე აუცილებლად ფორმულა 1-ისგან არ შედგება, ხო? მერე აუცილებლად ის რომ ნინელი ჭანკვეტაძეს შეხვდა ამ პირიქით ბატონმა მიშას შეხვდა, ბატონ მიხეილ თუმანიშვილთან გადაეკვეთა მისი, ასე ვთქვათ, ცხოვრება და ეს უდრის უკვე წარმატების ფორმულა იმას, რომ ნინელი ჭანკვეტაძე აღმოჩნდა მისთვის საოცნებო თეატრში, მისთვის საოცნებო პარტნიორების გარემოცვაში, მისთვის საოცნებო მეგობრების და ადამიანების და აი ამის გარემოცვაში. აი ეს არის ალბათ წარმატების ფორმულა ჩემი.